Aga gizartlisa, Xamtipo, Universitetsi, Saertashoriso, Sametsniero Konferentzia gaixda. Humanitaruli metsnierebebi globalizatsiis epokashi amsakhalzodebit konferentzia ori dghis ganmanobashi gaktseldeba. Organizatoris humanitarul metsnierebata fakultetis dekanis Luka Dvalishvilis tkmit Kutais 35 utsqveli monatsile stumrobs. Sektsiur samshostan ertad dagegmilia memorandumebis gaformeba. 35 utsqveli monatsile am konferentsiashi. Simala Robita, quella conferenzia, organizzatori di Zakhisro, es conferenzia Aris, Akhali, Panjara, Europa, Shinam, Sobdivis, Kasatelot, Magram, Bevi, Masiar, Aris, Magram, Tquen, Tweni Kalaki, Tweni Kalaki, Dartsman, Deva, Rob, Miseti Kargi, Helsekule, Bevi, Deva, Rob, giornalisti, Bevi, filologi, Bevi, storico, Bevi, da Nebis, Mieri, Specialovi, Armand Gelebs, Sashualeva, Mietseva, Magala, Slovakia, Università, Nideva, Helsekule, Austrijas Gracis Universitetan ideba khelshekuleba, Lisabontan ideba khelshekuleba, iseti kargi khelshekuleba da khanzi khelshekuleba ro nebismier dainteresebul pirs tu is daagmaqopilebs im motkhonebs rats am khelshekulebs shechadebul ara artuli motkhonebi mas sheudlia im siketeebit isargebos rats es khelshekuleba mats tavazobs es ari metsnerebisatvis gansakutrebit mishnelovani uakhlesi migtsqebebi ikneba tsarmodgenili titkmis humanitarul metsnerbata ყველა სფეროში, აქედან გამომდინარე, ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი და ძალზედ საინტერესო. არა მარტო ჩვენთვის, უფროსი თაობისათვის, არამედ სტუდენტებისთვის, რომლებიც ასევე დაესწრებიან ამ სექციების მუშაობას, როგორც პლენარულ სხდომებს, ასევე სექციებსაც. უცხოელი სტუმრობს დღეს ჩვენ კონფერენციას. მოგესალმება მეტროპოლიტენ საგუბრიში გელიოს მაკარტელვა, პოეტმა ბძალა, ვინც მოყარეს არეცებს, იგი თავისამდერიაა. პირველად ვარ ქუთაისში ამ უნივერსიტეტში. ძალიან დაინტერესებული ვარ თანამშრომლობით, რადგან ვხედავთ, რომ აქ არის ძალიან ძლიერი ფილოლოგიური განყოფილება. სამომავლოდ გეგმაში გვაქვს საერთო კონფერენციის ჩატარება ქართველ მეცნიერებთან. თანამშრომლობით გეგმები დიდია. აქ ჩამოვედი თქვენი ერთ-ერთი პროფესორის ირაკლის მოწვევით. საქართველოში უკვე მესამედ ვარ. თან ჩამოვიყვანენ ჩემი კოლეგები, ბიოლოგი ჯეიმს კოსტა, რომელიც არის ცნობილი ბიოლოგი და ჩარლზ დარვინის თეორიებზე მუშაობს. ასევე დეივიდ ჰენდერსონი, რომელიც არის ფილოსოფოსი. ჩვენ სამნი აქ ვართ, რათა წარმოვადგინოთ რამდენიმე ნაშრომი ამერიკის შეერთებული შტატების პასუხის სახით გარემოსთან დაკავშირებული კრიზისზე, ფილოსოფიის, ბიოლოგიისა და ლიტერატურის კუთხით. მინა სხვა მეცნიერების ნაშრომებსაც გავეცნო და მოვისმინო სხვების მოსაზრებები ჩვენ შრომებთან დაკავშირებით. კონფერენცია ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება, მოიწყობა მასტერკლასი ჟურნალისტიკაში, ასევე პრეზენტაციები და მონოსპექტაკლიც.